სანაპირო კლუბში იყო მის დახურვამდე, მიკონასზე. სერიოზულად ხო? ვგიჟდები ლინსი ლოჰანზე, მის გამო მოკვდებოდი. დედოფალი, მაგრამ მიბიცა უკეთესია. აბა რას ამბობ? არ მეთანხმები? არა. მხარი დამიჭირე. კი, გეთანხმები. Yes, I agree. ხო, თანახმა. გაჩუმდი. ისიც არ იცის რაზე ლაპარაკობ. ვაგდებ. ასე ძლიერად არ გიდა ტომ ბრედი. წაგართვა. ისროლე. სუსტი სპირალი გაქვს, ეტყობა მემკვიდრეობითია. პატრიოტების ტაჩდაუნი. ვოლშიც მწვრთნელს ველაპარაკე ბრაუნიდან. შენთვის ადგილია დაჯავშნული ზაფხულის სერიაში. აქაც კარგად ვარ. მამა, ის დიდი პეტარდა გავუშვათ. პალმის ფორმის მექსიკაში რომ იყიდე, მაგარი იქნება. კარგი იქნება, ოღონდ სახლს უნდა უმიზნებ. ახლა მიღების კომბინაციას გაჩვენებ. მიდიებისთვის ორ მომინდა ამოვთხარო. მე დაგეხმარები. დედასთან გაატარე ცოტა დრო. კონრადის არაფერი მესმის. ხან არ მშორდება, ღამითაც რჩება. მაგრამ სექსი არ გვაქვს. დილით ძალიან ალერსიანია, ყურადღებას იჩენს. ახლა კი ფეხბურთი აქვს. ხანდახან რთულია მისი გაგება. უფრო სწორად ყოველთვის. მგონია რომ მართლა მოვწონვარ? კი, რა თქმა უნდა. ხშირად ლაპარაკობს შენზე. მართლა? ხო. წყალი უნდა დალიო. რა საყვარელი ხარ? ხომ საყვარელია? გინდა სანაპიროზე გავიაროთ. ბელი, ლამაზი კაბა გაცვია. მადლობა. ტეილორმა მიყიდა. ტეილორს კარგი გემოვნება აქვს. მართალია, შენ და ტეილორი ტყუპები ვითხართ. ორივე სუპერმოდურები და ორივე მაგრები ხართ. მართალია. და ერთი და იგივე ბიჭი მოგწონთ. მართლა? წამოდი გავისეირნოთ. მარაკემ, დამაცადე, ვლაპარაკობთ. შეილა, ნუ ღელავ. ჩემი ძმა იდიოტია და ეს არაფერს ნიშნავდა. რა არ ნიშნავდა? ის რომ ერთმანეთს კოცნიდნენ, მას შენ უყვარხარ. კიდევ ვის უნდა კოქტეილი? მე მინდა კიდევ კოქტეილი. შეიძლება ერთი დღე მაინც მოექცე მამას ნორმალურად. ხომ ხედავ რომ ცდილობს, ყოჩახ. რაც არ უნდა მომხდარიყო, საკმარისია. კარგი? გთხოვ. კი, ზაფხული საქმიანი მაქვს. პრინსტონი ძვირადღირებული კოლეჯია. ისიც თუ მოეწყობი. მოეწყობი. შენ ჩემსავით მებრძოლი ხარ. მანქოს ოთახი იპოვე კლუბში. მამაკაცების გასახდელის გვერდითაა. იქ ყოველდღე თამაშობენ პოკერს დიდ თანხებზე. საკუთარი ბარი, მიმტანი და დიდი ჩაი, არა? როცა თამაში გახურებულია, ჩაის ასობით დოლარს უტოვებთ ხოლმე. დავრეკავ და რეკომენდაციას გაგიძა. მადლობა. კემ, ნახე, ყველა მიდის. უთხარი რომ არ წავიდნენ. დარჩით, ნუ წახვალთ. შეილა ცუდადაა, მგონი ბევრი დავლიეთ. კარგი. მე ისევ კარგად ვარ. იცით რა? მოდით ხვალ გავიმეოროთ. კარგი. კარგად. ბელი, მოდი მეც წავალ. რატომ? მერე ვილაპარაკოთ, როცა ასეთი აღარ იქნები. ასეთი? წყალი დალიე. კარგი რა. ბევრი წყალი დალიე. ხვალ დაგირეკავ. კარგი. ზღვის სასწაულო. გამარჯობა. გოგოებო, მოიცადე, მიდიხართ? ტაქსი მოვიდა. ტაქსი მოვიდა? ერთი წუთი მომეცით. დარწმუნებული ხარ? კი, ყველაფერი რიგზეა. შეიძლება მეც ამოვიდე. ყველაფერი რიგზეა. არა, სავალდებულო, ყველაფერი ერთად ვაკეთოთ. ჩვენ ხომ წყვილი არ ვართ. იმ უქმეებზე ნიუ-იორკში საქმე მქონდა. შენ კი ტეილორთან ატარებდი დროს. ტეილორი ბელის მეგობარია. ვიცი რომ ერთმანეთს კოცნიდით. შეილა, ეს არაფერს ნიშნავს მართლა. დამშვიდი. ჩვენ ხომ ერთგულების ფიცი არ მიგვიცია. დებიუტანტები არ უნდა ხვდებოდნენ კავალერს. ჩვენ ხომ უბრალოდ ვერთობით. არაფერი სერიოზული. ხო. ჩვენ უბრალოდ ვერთობით. ხო. მიხარია რომ ერთნაირად ვფიქრობთ. ნახვამდის. ლორა, რა ჯანდება? აქ მოდი. რა ხდება? შენი ბრალია. აქ არ უნდა ჩამოგეყვანე. მასთან შეუთანხმებლად. ის კვდება. შენ კი მის საყვარელ დღესასწაულზე არ უნდა იყო? თავად მთხოვა არ ჩამოსულიყავი. მეგონა იცოდი. რატომ არ უნდა შენი ნახვა? რა ჩაიდინე? ჩავფლავდი. რაც შენი წინასწარმეტყველე კიდეც. ზღვის საოცრებაო, სად ხარ? შხაპს ვიღებ. ყველა წავიდა, მაგრამ მარგარიტა დარჩა. გასაგებია, მაგრამ საშხაპეში ხომ ვერ დავლე. დადგე ჭიქა და მერე დავლე. გიხდება სველი თმა. ეს ისეთი რომანტიკულია. როგორ უნდა იყოს სველი თმა რომანტიკული? არ გესმის. რამდენი დალია? 2, 5. რა მნიშვნელობა აქვს? ერთ შეკითხვას დაგისვამ, კარგი? გულსაკიდი უსასრულობის გამოსახულებით მე მიყიდე დაბადების დღეზე. ასეც ვიცოდი. ასეც ვიცოდი. შეიძლება მარტო დამტოვა. ასეც ვიცოდი. ვიცოდი. ვინ მოგცა კოქტეილის მის უფლება? ვიქტორია. ტორტის დროა. რა? ტორტის დროა. ბავშვები სად არიან? ჩვენ მეტი შეგხვდება. ასე განაგრძე ჯონ, მარადიულ ოპტიმისტო. მე მარწყვიანი ნაჭერი მინდა. კარგად ხარ? საყვარელო, კარგად ხარ? ადამ, კარგად ვარ. ადექ. გეყოფა. უბრალოდ წადი. მაპატიეთ. შენ მერე დაგელაპარაკები. მოდი, წავიდეთ. მამა. ხო, საყვარელო. აი ასე. მე ვიფიქრე, რომ ვიქტორია ძალიან მაგარია. არაჩვეულებრივია, საყვარელო. ბოდიში შენი ბებიის ლანგრის გამო. სისულელე. ხედავ, ბეჭედი არ გიკეთია. რა ხდება შენსა და ადამიანს შორის? მაპატიე, არ ვიცოდი თუ სიამოვნება გქონდათ. სტუმრებთან უნდა დაბრუნდეთ. აქედან არ გავალთ, ვიდრე არ მეტყვი რა ხდება. 3 წლის წინ მდივანთან მიღალატა. რა? ვიდრე ჩემი ქიმიოთერაპია მიდიოდა. შენ 80-იანების სტილში არა? მაგრამ ადამიანს ცუდი წარმოსახვა აქვს. ბიჭებს. ყველაფერს ვაკეთებ, რაც შემიძლია, ასე რომ საკმარისია ჩემზე ზეწოლა. ამ ყველაფრის გადატანა მე მომიწევს. და არაფერი არ მოგიტანს ასეთ ბედნიერებას. წადი შენი. როგორ არის? კარგად. შენ კარგად ხარ? არა. სწრაფად იფიქრე. ღმერთო. მზად ხარ? რა მიზანი გაქვს? რა ჩემი ბრალია თუ ასე ცუდად გიჭირავს პაკეტი. გეყოფა. ფეიერვერკს მიხედეთ, მე ავალაგებ. კარგი, წავედით. მიდი. მიდი. გამარჯობა, მამა. გამარჯობა. ყველაფერი აალაგე? ხო. ბელი ზემოთაა მამასთან ერთად. რატომ მიეცი უფლება ამდენი დაელია? კიდევ კარგი მანდა დედამ არაფერი დაიშავეს. არ ვიცოდი რომ ამდენი დალია. შენ უფროსი ხარ, უმცროსებზე უნდა იზრუნო. არ ვიცი რატომ გადაწყვიტე რომ შეიძლებოდა დაგლაპარაკებოდი. კონი, მაპატიე, ახლა ყველაფერი ერთად დამატყდა თავს. წადი მამა. რა მაგარია. ჯერჯერობით ეს საუკეთესოა. რა მოხდა? შეილამ ტეილორზე იცის. ჯანდაბა. პრობლემა ისაა, რომ არც კი გაბრაზდა. და თქვა, რომ მაინც არ ვართ წყვილი და მისთვის სულ ერთია. და შენც დაიჯერე, არა? მას უნდოდა გეთქვა, რომ ურთიერთობა გინდა. რა, არა, კი, სულელო ვიცი, ეს როგორც ხდება. ჯანდაბა, არ ვიცი ძმაო, გიждები მასზე. გოგოს მიმართ ასეთი რამ არასდროს მიგრძნია. მაშინ გეყოფა წუწუნი, წადი და უთხარი. დაარტყი ხელი. მიდი. როგორაა ჩემი პატარა? პატარა განადგურებულია. თავი მტკივა. სუზანა ალბათ ბრაზობს ჩემზე. სუზანა შენზე გაბრაზება არ შეუძლია. დედა ალბათ გაცოფებულია. მას არ აქვს გაბრაზების უფლება. მახსოვს ერთხელ 4 ივლისს სუზანა მარგარიტა მანქანა შეუკვეთა. აი ეს დაგეხმარება. დამიჯერე. პური და ცხიმი შენი მეგობარია.